ჯორჯიან უოთერ ენდ პაუერმა კანდელაკის ქუჩაზე სარეაბილიტაციო სამუშაოები დაასრულა. პროექტის ფარგლებში სრულად განახლდა 3 კილომეტრი სიგრძის წყალსადენის ქსელი, დამონტაჟდა ჩამკეტმა რეგულირებელი ურდულები. კომპანია სარეაბილიტაციო სამუშაოების ბოლო ეტაპს ახალ ქსელზე გადაერთება 13 მაის განახორციელებს. აღნიშნულიდან გამომდინარე 13 მაის დღის 12 საათიდან 14 მაისის დილის 8 საათამდე წყალმომარაგება შეეზღუდება საბურთალოს რაიონს, კერძოდ კანდელაკის, ბუდაპეშტის და მიმდებარე ქუჩებს, ასევე ნუცუბიზის ქუჩის და ვაჟა-ფშაველას გამზირის ნაწილს. ჯორჯიან ლოუტენენტ პაუერის 2019 წლის ერთ-ერთი მასშტაბური პროექტი კანდელაკის ქუჩის წყალმომარაგების სისტემის რეაბილიტაცია დავასრულეთ. პროექტის მიხედვით სრულად შეიცვალა 3 კილომეტრი სიგრძის წყალმომარაგების ქსელი. ყვალ 13 მაის კომპანიის ტექნიკური ჯგუფები რეაბილიტაციის ბოლო ეტაპს ახალ ქსელზე გადაერთების სამუშაოებს განახორციელებენ.